Пользуюсь тем, что присутствуют представители министерства. Хотел бы, чтобы в следующий раз пригласили также русские школы. Все-таки русские школы сообщили самодельные целевши. Хартули Енис. Зогада Назас Пьянжоблю Енише Нарчунеба, Амбадес Арсебу. Награды нашим коллегам. На протяжении всех этих лет... Могеса неба тот стаерти Тебервали, ЮНЕСКО СПИЕР АРГИА РЕБУЛИЯ, Pșobliuri enis, dați stret, am dres cioen specialului ganscha de bați ca oacete, tumța, ronizieba, dres guac, solitați guinda agonișno, testre, cioen maximal urat guindo daru, vesa ubra, im probleme bze, romele biți, ciretni curet no seps, sa cartoloși ați uheb, test problema, moarari sahali, salian beur, etnos, exiatas ienida, UNESCO șepasebit, nahevars, უახლოეს ხანებში გაქრობის საფრთხე ემუქრება. Ეს განსაკუთრებით სწორედ მცირე ეთნოსებს ეხება. Და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შენარჩუნდეს მშობლიური ენა, კულტურული მემკვიდრეობა და სახელმწიფოებმა გადადგან შესაბამისი ნაბიჯები იმისთვის, რომ მაქსიმალურად იყოს შენარჩუნებული მშობლიური ენა და იყოს დაცული. Სახალხო დამცველმა გასულ წლებში განმავლობაში არაერთხელ მიმართა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს რეკომენდაციით რომ სასკოლო განათლების ფარგლებში მცირერიცხოვანი ენების სწავლების შემოღება დაცებულიყო. Გასულ წელს ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ დადებითი პროცესი დაიწყო. 2015-16 სასწავლო წელს შესაძლებელი გახდა ზოგიერთ სკოლაში მცირერიცხოვანი ეროვნული უმცირესობების მშობლიური ენის სწავლება. Ანუ საუბარი არის ოსური, ასურული, უდიური, კურმანჯის, ანუ ქურთული, ავარიული ხუნძური ენების შესწავლასთან დაკავშირებით. Თუმცა არის მთელი რიგი გამოწვევები, მათ შორის ქისტური ჩეჩნურ ენასთან დაკავშირებით, კვლავ არის საკითხი მოუგვარებელი და ასევე სხვა რამდენიმე ჯგუფთან დაკავშირებით. Ჩვენ ამ ღონისძიებას ვატარებთ განათლების სამინისტროსთან და საქართველოს რუს ახალგაზრდათა კავშირის კავშირთან ერთად, რომელიც იყო ასევე ინიციატორი ამ ღონისძიების. Დღეს გვინდა მოვისმინოთ ძალიან მოკლედ მშობლიური ენის მდგომარეობასთან დაკავშირებით შესაბამისი ეთნოსებიდან ინფორმაცია და ასევე მოხდება მათ მიერ რამდენიმე ადამიანის დაჯილდოება სახელდამცველის მხრიდან, ვისაც განსაკუთრებული წვლილი აქვს მშობლიური ენის განვითარებაში.